დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვნახავთ თუ როგორ უნდა დავრეგისტრირდეთ BPN Georgia-ს სემინარებზე და როგორ გადავიხადოთ თანხა ონლაინ. მოდით გადავიდეთ ბიზნეს აკადემიის გვერდზე, მოვნიშნოთ ჩვენთვის სასურველი სემინარი, რაზეც გვსურს დასწრება, მოვნიშნოთ დაჯავშნის ღილაკი და დავიწყოთ რეგისტრაცია. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ უკვე ბრძანდებით დარეგისტრირებული BPN Georgia-ს ვებგვერდზე, შეგიძლიათ ავტომატურად შეიყვანოთ თქვენი მონაცემები. მონიშნოთ ელ-ფოსტის მისამართი და შეიყვანოთ პაროლი. ასევე შეგიძლიათ დააკავშიროთ თქვენი მონაცემები Facebook-თან ან Gmail-თან და ასე გაიაროთ რეგისტრაცია. იმ შემთხვევაში, თუ დარეგისტრირებული ბრძანდებით ვებგვერდზე, თუმცა დაგავიწყდათ პაროლი, მისი აღდგენაც შეგიძლიათ. მონიშნოთ პაროლის აღდგენის ღილაკს და გაუყვებით ინსტრუქციას. ხოლო თუ ჯერ არ ფლობთ რეგისტრაციას ვებგვერდზე, მაშინ მოვნიშნავთ რეგისტრაციის გავლას. სტანდარტულად შევიყვანთ სახელს, გვარს, მომხმარებლის სახელს, ელ-ფოსტას, პაროლს, დამატებითი ინფორმაციის ნაწილში კი შევიყვანოთ დაბადების თარიღი, ტელეფონის ნომერი, კომპანიის სახელი, ბიზნესის სფერო, სადაც მოღვაწეობთ და ასევე ბოლო კითხვა გახლავთ თუ საიდან შეიტყვეთ BPN Georgia-ს შესახებ. ბოლო ეტაპისთვის კვლავ მოვნიშნავთ რეგისტრაციის ღილაკს და დაველოდებით Gmail-ზე მეილის მიღებას. როგორც ხედავთ, Gmail-ზე მივიღე ვერიფიკაციის წერილი, გადავიდეთ აღნიშნულ მეილზე და მოვნიშნოთ ვერიფიკაციის გავლა. რის შემდეგაც თქვენ ავტომატურად გადახვალთ BPN Georgia-ს ბიზნეს აკადემიის გვერდზე. ახლა კი დაუბრუნდეთ სემინარზე რეგისტრაციას. კვლავ მოვნიშნოთ ჩვენთვის სასურველი სემინარი, რაზეც გვსურს დასწრება და შევიყვანოთ გადახდის დეტალები. მიუთითებთ სახელს, გვარს, კომპანიის სახელწოდებას, ტელეფონის ნომერს, მეილს, მიუთითებთ ბარათს, რომლითაც გსურთ გადახდა. არ დაგავიწყდეთ, რომ BPN Georgia-ს პროგრამის მონაწილეებზე ვრცელდება 40%-იანი ფასდაკლება. თითოეულ მონაწილეს აქვს ინდივიდუალური პრომო კოდი, რომელიც შეგიძლიათ შეიყვანოთ შესაბამის ველში და მიიღოთ ფასდაკლება. ასევე, თუ ერთი კომპანიიდან ესწრება სამზე მეტი ადამიანი, მათაც შეუძლიათ ისარგებლონ სპეციალური შეთავაზებით. ამ შემთხვევაში შესაძლებელი იქნება პრომო კოდის შეყვანა. პრომო კოდის შეყვანის შემდეგ თქვენ უკვე მიიღებთ შესაბამის ფასდაკლებას, მონიშნავთ შეკვეთის განთავსებას და ამით დასრულდება თქვენი რეგისტრაცია. ამ ნაბიჯის შემდეგ თქვენ ავტომატურად მიიღებთ თქვენს მიერ მითითებულ მეილზე შეტყობინებას, რომ დარეგისტრირდით კურსზე.